ca ჩვენ ვიმყოფებით გარდაბანში, სადაც ჩვენს მიერ დაყენებული სათბურებში გაგაცნობთ იმ სისტემებს, რომელსაც ჩვენ ვამონტაჟებთ, ჩვენ ვაკეთებთ და აგერ თქვენ ხედავთ, ბიზნესი უკვე მუშაობს. Ჩვენურად არის, ენერგია არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში განთავსებული, ასეულათასობით ენერგია აქვს გამოყვანილი, მწვანე ენერგია გამოყავთ, რომელიც უმეტესი წილი უკვე გაყიდული არის. Ეხლა არის მცირე ნაწილი დარჩენილი მხოლოდ და მხოლოდ, ამასაც თავისი მყიდველი ყავს, ისინი ძელუდებიან, გადაირგება ნელ-ნელა და ეს არის ნათელი დასტური, როდესაც სწორედ გაკეთებული ბიზნესი, სწორედ გათვლილი სათბურები უკვე შედეგებს იძლევა. Აქ პრინციპი მოწყობილი არის ისე, რომ გაკეთებული არის ჩვენი დამაჩნდილებელი ბადეები, სპეციალური მორწყვის სისტემებით. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია ყველა კულტურას და ყველა ბიზნეს, რომელიც სათბურში შემოდა, შესაბამის ოპერირებას გააკეთებს, ყველაფერს უნდა ინდივიდუალური მიდგომა. Ეს უნდა იყოს როგორც წვეთოვანის კუთხით. Ეხლა ეს მაგალითად აკეთებს ნისლს, ეს ფუგერები. ეს აკეთებს ნისლს, რო ჩაირთვება თქვენ ახავთ ამას ყველაფერს. Ეს არის ფუგერები, რომელიც ეგრევე ტემპერატურას 5-6 გრადუსით აცემს კიდეც, ამისი იდეალურ მორწყვას აკეთებს და ფანტასტიური შედეგი აქვს თვითონ ამ სათბურში მიღებული. დამარცხილებელი ბადითი იდეალურად არის შენარჩუნებული ეს ვანე მასა, არანაირი დაავადება ვას არ აქვს, წყინვალეთ უვლიან, კარგად უვლიან და სათბურიც მშვენიერ შედეგს იძლევა. Ნებისმიერი კლიენტი, ვინც გადაწყვიტავს, რომ ჩვენთან მოვიდეს, ჩვენ გვაქვს როგორც აი საუკეთესო ისრაელი სათბურები, საუკეთესო მწარმოებლებიდან, რომელიც მთელ მსოფლიოში, ვიცი, ათეულ და ასეულობით ჰექტარ სათბურს აკეთებს მთელ მსოფლიოში. მათ შორის ჩვენ ვართ მათი წარმომადგენლები საქართველოში. ჩვენი გაკეთებული სათბურებს უამრავს განახებთ. Საოცარი ინჟინრული გათვლით არის გაკეთებული. Ჩვენ ყველანაირ კლიმატურ პირობებს უძლებს, უძლებს 120 კმ/სთ-ში ქას, უძლებს გარკვეულ რაოდენობის თოვლს, მაგრამ ამ ყველაფერს მიქცევა უნდა, ყურადღება უნდა. Ჩვენ დაგიმონტაჟებთ ყველანაირ სისტემას, რომელსაც კი მოითხოვს დამკვეთი. Ჩვენ გვაქვს იდეალური დამაჩნდილებელი ბადეები, იდეალური წვეთოვანი სისტემები, რომელიც სათბურის გამართულ მუშაობას უზრუნველყოფს. Ჩვენ ასევე გვაქვს თურქული, შედარებით იაფი არის ის და გვაქვს ასევე პრემიუმ ხარისხის იტალიური სათბურები. Ის შედარებით უფრო ძვირია, ანუ ნებისმიერი გემოვნების მყიდველი, რომელიც გვეყოლება, რა ვიცი, რა ბიზნესისთვის უნდა, პამიდორისთვის უნდა, სანერგესთვის უნდა, რა ვიცი, ბოსნეული კულტურებია, კენკროვანი კულტურებზე წამოვიდა ახლა ახალი მოთხოვნები. რაზეც რამე დაჭერდება, ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი კონსტრუქციის, ნებისმიერი ზომის სათბურის დამონტაჟება. ჩვენ ასევე შეგვიძლია უბრალოდ რომ სწორედ წარმოიდგინოს ჩვენმა მაყურებელმა, ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი კულტურისათვის შესაბამისი სუბსტრატის ჩამოტანა. Ჩვენ შეგვიძლია სპეციალური ქოთნები, სპეციალური ნებისმიერი რაც კი რამე ატრიბუტიკა არსებობს სათბურის ბიზნესისათვის, სრული მონტაჟის ქვეშ ჩვენ შეგვიძლია ეს დავმონტაჟოთ და მივაწოდოთ ჩვენს ნებისმიერ დამკვეთს. მოგმართეთ კომპანიაში ნებისმიერ სურვილს სათბურთან დაკავშირებით, ნებისმიერ სრულს დაუკმაყოფილებთ. ეს იქნება როგორც კონსტრუქციული ნაწილი, ისევე ნებისმიერი ატრიბუტიკა და რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, შიგნით რა კულტურის გაშენებას დაგჭირდებათ. ეს იქნება მარწყვი, ეს იქნება, რა ვიცი, ნებისმიერი სხვა კონკრეტული მისი ნიადაგი, სუბსტრატი, ქოთნები საუკეთესო პარტნიორები იყოს ჰოლანდიაში, რომელიც მთელი მსოფლიოში საუკეთესო პროდუქციას აწარმოებენ. ასე რომ ყველაფერს საუკეთესოს თქვენთვის, თქვენი სათბურებისთვის, თქვენი ბაღებისთვის შემოგთავაზებთ და ნებისმიერ დროს მოგმართეთ და დარწმუნებული ვარ კმაყოფილი დარჩებით. ეხლა ჩვენ ვართ ფონი ჭალაში, ერთ-ერთ ჩვენ კონტრაქტორთან, რომელსაც შარშან გაუკეთეთ სათბურები. შეხედეთ რა ფანტასტიკურ მდგომარეობაშია, ვიზუალურადაც ჩანს. ჩვენ ვცდილობთ, რომ ცოტა დაწვრილებით ავხსნათ, რომ ხალხი კარგად დაერწყვეს რა არის ტექნოლოგია. ანუ სათბური სათბური არ არის. ყველა რაც ცელოფნით არის გადახურული, ეგ სათბური არ არის. ამაში აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მის მდგრადობას, ხანგრძლივ ექსპლუატაციას, სიმაღლეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როდესაც გადაღუნული არის არაქარხულნა და გადაკეცილი არის მილები, იმისი ხანგრძლივობა ექსპლუატაციის და იმის ასე ვთქვათ, მდგრადობა ძალიან საეჭვო არის და ძალიან სახიფათო არის. მე მინდა ყველამ ძალიან კარგად შეისწავლოს ეს ბიზნესი, სანამ დაიწყებენ გრამეში ფული ჩადებას, იმიტომ რომ ცოტა ფული არგეს რა. აი კაი გაკეთებული. ეს არის ისრაელის ყველაფერი. ცელოფანის ფირი, კონსტრუქცია, ყველაფერი თავიდან ბოლომდე
ჩვენი საინსტალაციო გუნდი ამას აწყობს და ეს არის ძალიან გამართული ხანგრძლივი ექსპლუატაციისათვის განკუთვნილი კონსტრუქციული ნაგებობა. აი თქვენ ხედავთ რა ფანტასტიკურ მდგომარეობაში. ხა სამწუხაროდ ჩვენი ბრალი არის რომ ჩვენ ვერ გავაფრთხილეთ წინასწარ რომ შიგნიდან დაგვეთვალიერებინა გარე და რაც მოჩანს ეს არის საოცარი კიტრი არის სიმაღლე ბოლომდე არის ლამის სასული. ეტყობა ფანტასტიკურად უვლიან და მე მინდა გითხრათ რომ ამის საშუალებას ასევე იძლევა ეს სიმაღლე რაც ამ სათურს არის. Რამდენი მაღალი არის, მით უფრო ტემპერატურა შიგნით დაბალი არის, მით აერაცია მეტი არის და მცენარესთვისაც გაძლიერებით უკეთესი არის. ამიტომ მე გირჩევთ, რომ კარგად შეისწავლეთ, უბრალოდ სათფური გედგაზდა რაღაცა ფული გადაიხადოთ, ისე არ მომგივიდეთ, რომ ერთ წელიწადში ის ფული გადასაყრელი გაგიხდეთ. ჩვენი სათფურები არის კონსტრუქციულად ძალიან მდგრადი, ხანგრძლივი ექსპლუატაციის პირობებისათვის და თავარი რა არის. ამ ბიზნესს ერთი წლის და ორი წლით არაკეთებთ. ხშირად უთქვია ჩვენთვის, რომ პირობითად მოგვეცით, რა ვიცი, დაბალფასიანი პროდუქცია, ფულს ვიშოვით, მე ეს როგორი არასწორი მიდგომარე და როგორი ზღაპრებია და თვით დაჯერება არის, თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა. ამიტომ ჩვენ ეგეთ ინვესტიციაში ვერ შეგიწყობთ ხელს, ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაცა ისეთი ნიშა საქონლის მოუძებნოთ და ჩამოვიტანოთ, რომელიც მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იქნება. თორე ხა სათურები არის, ჰოლანდიური ტექნოლოგია არის, მაგრამ ისეთი ძვირი ის, რომ წარმოდგენა არ მაქვს, რომ ვინმე საქართველოში ამ ეტაპზე ჩადოს სიახლე ინვესტიცია. ჩვენ ყველაზე კარგი გათვლები გვაქვს, აი ეს ბიუჯეტური სათბურების, რომელიც ხარისხობრივად ძალიან მაღალი არის. მე გითხარით კიდეც, რომ გვაქვს როგორც ისრაელის, გვაქვს კარგი თურქულები და გვაქვს საუკეთესო იტალიურები. ეს იტალიურები არიან ვაროზე, აი იტალიის ბიზნესი, ვინც იცის, მაგალითად პისტოია არის ეგეთი ქალაქი, რომელიც არის აი გარეგამწვანების ევროპის ცენტრი, სადაც თვალუწვდენელ ველებზე არის გადაჭიმული სულ სათბურები, ბაღები და ამის ყველაზე ძირითადი მიმწოდებელი, ვინც არის იქ სათბურების იტალიაში, ჩვენი პარტნიორი არის. ჩვენ შეგვიძლია საუკეთესო იტალიურით ჩამოგიტანოთ, თუმცა მე ბიუჯეტურის თვალსაზრისით მაინც ისრაელის წარმოებისას ვანიჭებ ფულპირატესობას, იმიტომ რომ წლების მანძილზე მან დაამტკიცა თავისი მდგრადობა, შედარებით იაფი არის და აგი თქვენ ხედავთ როგორი აი გაჭიმული ლამაზი მშვენივერი მდგრადობით არის. ეხლა ვინც იცის ფონიჭალა, იცის აქ რა ქარები არის და რა სიძლიერე არის. აგი შეხედეთ მშვენივრად, იდეალურად გამართულად დგას კონსტრუქცია. ასე რომ მობძავდით ჩვენ კომპანიაში, გრინში, ყველანაირ ქვენს ასე ვთქვათ კომერციულ წინადადებას განვიხილავთ და მოუსადაგებთ თქვენ ასე ვთქვათ შესაძლებლობებს. თუმცა პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ არანაირად ხელს არ ვკიდებ და არ ვაკეთებთ დაბალი ხარისხის რაღაცა უხარისხო პროდუქციით, ოღონდ შეკვეთა მივიღოთ. ეს არის ჩვენი პრინციპული მიდგომა, ასე რომ თუ ვინმეს უნდა კარგის გაკეთება, ჩვენ ყველაფერში დავეხმარებით.